წინა ლექციაზე ჩვენ საუბარი დავიწყეთ რგოლიანი გალაქტიკების შესახებ. ეს სტრუქტურული ელემენტი განსაკუთრებული მნიშვნელობისა გახდა დევ ოკულერის მიერ ჩატარებული კვლევების შედეგად და ჰაბლისეული კლასიფიკაციის შემდგომი დახვეწა ამ მიმართულებითაც მოხდა, კერძოდ ქვეტიპის აღნიშვნისას მიეთითებოდა ასევე რგოლის არსებობა არ არსებობა. კერძოდ, ფრჩხილებში ჩასმული ერი გამოიყენებოდა, თუ გვაქვს რგოლი კარგ კვეთრად გამოხატული, შემდეგ თუ გვაქვს აი შეუკრავი რგოლი, რომელიც მიიღება ორი სპირალული შტოს ზედების შედეგად, ანუ გვაქვს ფსევდო რგოლი, ამ შემთხვევაში გალაქტიკის ტიპთან ერთად ხდებოდა ფრჩხილებში ჩასმული ერისა და ესის მიწერა და გვაქვს წმინდა სპირალური სისტემა, სადაც რგოლი აღარ გვხვდება და ამ შემთხვევაში ქვეტიპთან ერთად ფრჩხილებში ვდითებთ ეს სიმბოლოს. რგოლები დაიგვირება როგორც ზგიდიანი გალაქტიკების შემთხვევაში და ეს გალაქტიკები პირველ ადგილზე დავაყენოთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში რგოლები გაცილებით პროცენტულად მეტი რაოდენობით გალაქტიკაში გვხვდება, მაგრამ ვიდრე ჩვეულებრივ სპირალურ გალაქტიკებში, მაგრამ ამ უკანასკნელ შემთხვევაშიც ეს მოვლენა არც თუ იშვიათი არის და წინა ლექციაზე ჩვენ ვახსენეთ გვაქვს რგოლის ორი სახეობა, სამი ძირითადი სახეობა. გვაქვს მაგალითად, როდესაც გალაქტიკის დისკის სადღაც კიდეში გვხვდება რგოლი, მაშინ გვაქვს გარე რგოლი ეგრეთ წოდებული, გვაქვს შემდეგ შიდა რგოლი უფრო მცირე ზომის და საიდანაც ხდება სპირალური შტოების გამოსვლა, მაგრამ გვაქვს ბირთვული რგოლიც, რომელიც პრაქტიკულად მის მეტად მცირე რადიუსი გააჩნია მას და მის ცენტრის სიახლოვეს ხვდება. მაგრამ ხანდახან აი გარკვეული პოპულარობები და გადახრები გვაქვს აი ამ წმინდა აღწერითი სქემიდან. მაგალითად, აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ფოტოგრაფია გალაქტიკისა NGC 4622. აქ გვაქვს მართალიაში და რგოლი, მაგრამ იგი ძალიან დიდი ზომის არის აი თვითონ გალაქტიკის ზომასთან შედარებით. ჩვეულებრივ აი მანძილი, მისი რადიუსის შეფარდება სპირალურ ამ დისკის რადიუსთან გაცილებით მცირე არის ხოლმე. და ამგვარ ანომალიასთან გვაქვს საქმე მოცემული გალაქტიკის შემთხვევაში. და გარდა ამისა, რგოლები გვხვდება არა მარტო ჩვეულებრივ და ზგიდიან სპირალურ გალაქტიკებში, არამედ მათ შუალედურ ტიპის, ანუ SAB გალაქტიკების შემთხვევაშიც. და ჩვენ წინა ლექციაზე ასე ვახსენეთ, რომ ეს შუალედური რგოლი პოპულარმა შემოიტანა და განაგრძო. და აქაც გვაქვს შემდეგი სურათი. გვაქვს გაწელილი რგოლი ელიფსური ფორმისა და ახლოებით ისევე როგორც ზგიდიანი გალაქტიკების. მაგრამ მათგან განსხვავებით აქ არ დაიკვირება კვეთრი რგოლის კვეთი კაშკაშა ზგიდი. აქ რომ ჩვეულებრივ ზგიდიან რგოლიან გალაქტიკასთან ქონდეს, მაშინ აი რგოლი და ახლოებით უმეტესწილად დიდი ღერძის გასწვრივ, ელიფსის დიდი ღერძის გასწვრივ ჩვენად კაშკაშა ზგიდე უნდა ყონოდა. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ დაეგვირვება. და ამ შუალედური რგოლის შემთხვევაში ერთი განსხვავება ზგიდიანი გალაქტიკებისაგან არის, რომ არა გვაქვს ეს კაშკაშა ზგიდე, მაგრამ ჩვეულებრივი სპირალებისგანაც ასევე განსხვავება გვაქვს, ვინაიდან კლასიკურ ჩვეულებრივ სპირალურ გალაქტიკებში
არ დაეგვირება მაგალითად მოცემული სტრუქტურა. მოცემული სტრუქტურა, რომელიც თითქოს აი ზგიდეს წააგავთ, მაგრამ ბოლომდე ზგიდე მაინც არ არის, აი გვაქვს ორი შედარებით მნათი არის. აქ მოცემული არის კლასიკური გოლიანი SAB R ტიპის გალაქტიკა IC 1438. აქ უკვე გვაქვს ფსევდო რგოლიანი ტიპის გალაქტიკა NGC 619. აქ უკვე ეს ფსევდორგოლი წარმოქმნილია სპირალური შტოების ერთმანეთზე ზედების შედეგად და ამ შემთხვევაშიც არა ეს მკვეთრად გამოხატული რგოლი, როგორიც SABR ტიპის გალაქტიკებში გვაქვს, იგი უფრო გადღაბნილი არის თანაც და ამ ქვეტიპის გალაქტიკების რგოლებს ერთი საინტერესო თვისება აქვს, მათ გააჩნიათ დაახლოებით 6 კუთხა ფორმა, რომელიც ძალიან კარგად ჩანს აი მოცემულ ჰაბლისეულ ტელესკოპის მიერ მიღებულ გამონასახს. ეს არის გალაქტიკა NGC 4303. ესეც აი შერეული ჰიბრიდული ტიპის არის. გვაქვს ფსევდორგოლი SAB RS ტიპის გალაქტიკასთან გვაქვს საქმე და აი აქ გვაქვს ეს პრაქტიკულად 6 კუთხა სტრუქტურა მის ცენტრში. აქაც დაიგვირება შიდა რგოლი და შემდეგ გალაქტიკა NGC 210. აქ უკვე რგოლი აღარ გვაქვს და გვაქვს მხოლოდ სპირალური სტრუქტურა. ამ შემთხვევაში ეს სტრუქტურა თითქოს რგოლს მოგვაგონებს, მაგრამ ეს არის დაახლოებით ერთგვაროვანი ცენტრალური ნაწილი. ამ შემთხვევაში არ აქვს რგოლთან საქმე. და ეს არის სწორედ ის სტრუქტურული ელემენტი, რომელიც მას ჩვეულებრივი სპირალური გალაქტიკისგან განასხვავებს. ეს გაწელილი ლინზისებური ფორმა. მაგრამ აი ზგიდიანი გალაქტიკას არ აქვს ამ შემთხვევაში, ვინაიდან არ დაეგვირება კაშკაშა ზგიდი. და სხვათა შორის ვოკულერმა ივარაუდა, რომ ჩვენი გალაქტიკაც უნდა ყოფილიყო აი ესეთის ჰიბრიდული ტიპისა. აქ ცოტა რთული აღნიშვნა გვაქვს SAB RS, ანუ ჩვენ გალაქტიკას უნდა ჰქონდეს არის გარდამავალ, ეს ნიშნავს, რომ გვაქვს ჩვეულებრივი სპირალური გალაქტიკასა და ზგიდიან გალაქტიკას შორის შუალედური ფორმა. გვაქვს ფსევდორგოლი და პატარა AB, აღნიშნავს, რომ აი გვაქვს ჩვეულებრივი დაყოფა ხომ ABC სპირალური გალაქტიკებისა და ამ შემთხვევაში ჩვენი გალაქტიკა უნდა ყოფილიყო A-სა და B ტიპებს შორის შუალედური. და ასევე ჩატარდა გალაქტიკათა, აი რგოლიანი გალაქტიკების სტატისტიკური კვლევა და შეპლინ და ეიმზმა ასევე პოპულარმა უჩვენეს, რომ რგოლიანი გალაქტიკების მაქსიმალური რაოდენობა გვაქვს SAB გალაქტიკების შემთხვევაში. ანუ ეს არის შუალედური გალაქტიკები SA-სა და SB გალაქტიკებს შორის. და იგივე სურათი გვაქვს არა მარტო ჩვეულებრივ სპირალურში, არამედ აი ამ შემთხვევაშიც, რომ კვდეს ზგიდიანი სპირალური გალაქტიკების. აქაც მაქსიმალური რაოდენობა მოდის რგოლებისა. და ეს რგოლიანი გალაქტიკების რიცხვი ამ შემთხვევაში დაახლოებით 40% შეადგენს სრული რაოდენობისა. და რგოლები თანდათან უფრო ნაკლებად და ნაკლებად ხდება გვიანდელი ტიპის სპირალურ გალაქტიკებში. მაგალითად, ეს გალაქტიკებში პროცენტულადაც უფრო ნაკლებად ხდება და თანაც აი უფრო ნაკლებად გამოხატული და თვალშისაცემი არის სპირალური სტრუქტურა. მაგალითად, როგორც გვაქვს ეს გალაქტიკა NGC
2895-ში. მეორე ნიმუში, მაგალითად, ეს გალაქტიკისა, NGC 3124. აქ მართალია დაიგვირება სპირალის რგოლი სპირალურ გალაქტიკაში, მაგრამ იგი არ არის ისე გამოხატული და თვალშისაცემი, როგორც მაგალითად SA ან SB ტიპის გალაქტიკებში. უნდა აღინიშნოს, რომ რგოლი ასევე დაიგვირება ლინზისებრ გალაქტიკებში. და როგორც აღვნიშნეთ, ეს ლინზისებრი გალაქტიკები არის შუალედური რგოლი ელიფსურ და სპირალურ გალაქტიკებს შორის. ანუ ისინი არც ელიფსური გალაქტიკები, კი ფორმით, მათ ელიფსური ფორმა გააჩნიათ, მაგრამ გვაქვს დისკი, რაც უჩვეულია, უჩვეულო არის ელიფსური სისტემებისათვის. მაგრამ ამავე დროს ამ დისკზე არ დაიკვირება სპირალური სტრუქტურა. ამის გამო მოცემული სისტემებს სპირალურ გალაქტიკებად ვთვლით. და ამ შემთხვევაში ვოკულერმა მოახდინა ლინზისებრი გალაქტიკების დაყოფა ქვეკლასებად იმის მიხედვით, დაიკვირებოდა თუ არა ეს რგოლი. კერძოდ S01, S02, S03. და ამ შემთხვევაში გვაქვს რგოლი სურათი. ხდება აი გადაღაბნილი აი გარსიდან გადასვლა თანდათან ვიწრო წრიულ რგოლზე. და კარგად გამოხატული წრიული რგოლი ხშირად შეიცავს ამ შთანთქმელ ნივთიერებას, მაგალითად გალაქტიკა NGC 4429-ში. მაგალითად მოცემულ შემთხვევაში გვაქვს რგოლი, საერთო ჯამში გვაქვს მთლიანობაში ელიფსური ფორმა, მაგრამ არა ელიფსური გალაქტიკა, ვინაიდან აქ დისკი. დისკზე კიდევ დაიკვირება როგორც გარე რგოლი, ისე შიდა ბირთვული რგოლი და ამასთანავე შევხედოთ აი გვაქვს მტვრის ელემენტები. და მეორე ნიმუში არის მაგალითად რგოლიანი ლინზისებრი გალაქტიკისა. აი შესანიშნავად გამოხატული რგოლი გვაქვს. და ამ შემთხვევაში გამოყენებული არის აღნიშნა ერი, ოღონ აქ ლინზისებრი გალაქტიკის შემთხვევაში გამოყენებული სიმბოლოს დაწერა ხდება არა ბოლოში, არამედ თავში. უნდა აღინიშნოს ასევე, რომ როდესაც რგოლის გამოხატველი სიმბოლო მოთავსებულია გალაქტიკის ტიპის თავში, ეს უკვე განსხვავებას აღნიშნავს იმაში, გვაქვს შიდა თუ გარე რგოლი. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს გარე რგოლთან. და საზოგადოდ განსაკუთრებული ყურადღება გარე რგოლების მიმართ გამოჩენილი იქნა 1922 წელს პერინის მიერ. აი შიდა რგოლები ძირითადად იმყოფებიან ბალშსა და სპირალურ სტრუქტურას შორის. ან თუ სპირალური სტრუქტურა ჩვენ არ აგვაქვს დისკის ლინზისებრ გალაქტიკებში, ამ შემთხვევაში დისკსა და ბალშს შორის უნდა იმყოფებოდნენ. ხოლო გარე რგოლები კიდევ პრაქტიკულად იმყოფებიან სპირალური სტრუქტურის გარეთ და მის შიგნით არის მოქცეული სპირალები. მაგალითად აი მეტად საინტერესო და ლამაზი სურათი გვაქვს ამ შემთხვევაში. სამივე ტიპის რგოლი დაიკვირება მოცემული გალაქტიკისათვის, ეს არის NGC 1291. გვაქვს გარე რგოლი, რომელიც მოიცავს მის შიგნით არსებულ სპირალურ სტრუქტურას, გვაქვს შიდა რგოლი, საიდანაც ხდება სპირალური შტოების გამოსვლა, აქ სუსტი არის სპირალური შტოები და
კარგად არა ჩანს თუ საიდან იწყება იგი მოცემული გარჩევადობაზე და გარდა ამის არც დაიკვირვა ბირთვული გოლებს. და როგორც ქვემოთ ნახავთ, ბირთვული გოლები აი გამოირჩევა მასში ნიფთიერების არათანაბარი განაწილებით და ძირითადად ცხელი ლაქები გვხვდება აქ. და საერთო ჯამში წეხანა ზემოთ აღვნიშნეთ, რომ გარე რგოლები შემცველი გალაქტიკაში განსხვედარებით განსხვავებულად აღინიშნება და ჩხილებს ჩასმული დიდი ერი გამოიყენება, რომელიც იწერება გალაქტიკის ტიპის წინ. და სტატისტიკური კვლევამ, რომელიც ჩატარებული იქნა ვოკულერის მიერ, აღნიშნა, რომ ამ გვარის სტრუქტურული ელემენტი უმეტესწილად დაიკვირვება ლინზისებრ ადრეულ სპირალურ სისტემებში. მაგრამ იგი რომელიმე ტიპთან, აი ცალსახად, მაინც არ არის დაკავშირებული. და აგრეთვე მოგვიანებით, როდესაც უკვე დაგროვდა დიდი რაოდენობით ობიექტები, სადაც ჰქონდა გარე რგოლები, სტატისტიკურმა კვლევამ უჩვენა, რომ გარე რგოლები უპირატესად აი ზგიდიან სისტემებში დაიგურებოდა. აი მაგალითად ეს 1979-ზე რკორმენდი მოჩვენა და შემთხვევების მაქსიმუმი მოდის ეს ლინზისებრ და SA ტიპის, ანუ ადრეული ტიპის სპირალურ გალაქტიკებში. გარე რგოლების შემთხვევები ჩვენ უკვე ზემოთ ნახეთ. NGC 7020-ში, 7187-ში. აი მოცემულ შემთხვევაში პრაქტიკულად გვაქვს ლინზისებრი გალაქტიკა გარე რგოლით. ამ შემთხვევაშიც, როგორც უკვე აღვნიშნეთ, საქმე ისე გარე რგოლთან გვაქვს, გალაქტიკა NGC 7187 და ყურადღება მივაქციეთ იმას, რომ აქ ტიპის და აღნიშნის წინ გამოიყენებოდა ჩხილებს ჩასმული დიდი არ სიმბოლო გარე რგოლის აღსანიშნავად. ასევე გვაქვს საკმაოდ კარგი გარჩევადობის გამონასახი აქაც ლინზისებრ გალაქტიკასთან გვაქვს საქმე და და ამ შემთხვევაშიც გარე რგოლი დაიკვირვება. აი აქ არის ასევე მნიშვნელოვანი გამონასახი, რომ ხშირად ორი გარე რგოლი გვხვდება ერთის მაგივრად, ვინაიდან მთელი სპირალური სტრუქტურა მოქცემული ერთი გარე რგოლის ფარგლებში, მაგრამ გვაქვს კიდევ მეორე გარე რგოლიც. ასეთ ანომალიებთანაც გვაქვს საქმე. აი მაგალითად, კიდევ ერთი გარე რგოლი, ერთი შიდა რგოლი. შემდეგ გარე რგოლი, სადაც მთელი სპირალური სისტემა მოქცეულია და ასევე მეორე გარე რგოლიც. გალაქტიკა NGC 2273-ის შემთხვევაში. და აი აქ გვაქვს კიდევ უფრო კარგი გარჩევადობის გამონასახი იგივე გალაქტიკისა. ამ შემთხვევაში გვაქვს შიდა რგოლი, ერთი გარე რგოლი, რომელიც სპირალურ სისტემებს მოიცავს და შემდეგ შედარებით ყრთალი ყველაზე გარე რგოლი. ისევე როგორც აი შიდა რგოლის შემთხვევაში, გარე რგოლებიც ჭიდროთ არიან დაკავშირებული სპირალურ სისტემებთან. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ გულისხმობთ ლინზისებრ რგოლიან ლინზისებრ სისტემებს და ხშირად წარმოადგენენ ორი სპირალური შტოს
ერთმანეთთან ზედდებას. და ზემოთ უკვე აღვნიშნეთ, რომ ასეთი შემთხვევაში გამოიყენებოდა ტერმინი ფსევდორგოლი, რომელიც აღნიშნება შხილებში ჩასმული R' სიმბოლოთი. გარე ფსევდორგოლიანი სისტემების საინტერესო შემთხვევები არის გადაწოდებული ლინბლადის გარე რეზონანსული სისტემები და სამეცნიერო ლიტერატურაში ამ გამოიყენება მათ აღსანიშნავად შემოკლებული აღნიშნა OLR ანუ Outer Lindblad Resonance. აი ლიმბლად, რას წარმოადგენს ლიმბლადის რეზონანსი? იგი წარმოადგენს აი გალაქტიკის კაში რეზონანსის სახეობას, რომელიც გავლენას ახდენს ვარსკვლავთა მოძრაობაზე გალაქტიკის დისკში, ცენტრიდან გარკვეულ მანძილებზე. მას მაშინ აქვს ადგილი, როდესაც ვარსკვლავისა და გრავიტაციული შეშფოთების, მაგალითად სპირალური შტოს კუთხური სიჩქარეების სხვაობა ჯერადი არის ეპიციკლური სიხშირის, ანუ იმ სიხშირის, რითაც ვარსკვლავი ირხევა საშუალო ორბიტის მიმართ. როდესაც ვარსკვლავი უფრო სწრაფად მოძრაობს ვიდრე სპირალური სტრუქტურა და ხდება ვარსკვლავის მერმის გადაკვეთა და გასწრება, მაშინ ადგილი აქვს ეგრეთ წოდებულ ლიმბლადის შიდა რეზონანსს. ხოლო თუ პირიქით სპირალური შტო ვარსკვლავზე უფრო სწრაფად მოძრაობს, მაშინ გვაქვს საქმე ეგრეთ წოდებულ გარე რეზონანსთან. შიდა რეზონანსის შემთხვევაში სპირალური სტრუქტურიდან ხდება ენერგიის გადაცემა ვარსკვლავის ორბიტულ მოძრაობაზე და ხდება მის მოძრაობის აჩქარება. გარე რეზონანსის შემთხვევაში პირიქით ართმევს ენერგიას ეს სპირალური შტო და ხდება შენელება.